დღესასწაულები სიმძიმის გარეშე, როგორ დავეხმაროთ საჭმლის მონელებას. Ახლოვდება ყველასათვის საყვარელი დღესასწაულები, შობა ახალი წელი. ეს არის დრო, რომელსაც ველოდებით განსაკუთრებული სითბოთი, სადაც იმედი გვაქვს სასწაულის, შეხვედრების, ოჯახური სიხარულის. რა თქმა უნდა, ყველა ვემზადებით სადღესასწაულო სუფრისთვის, სხვადასხვა კერძისა თუ ტკბილეულის მომზადებისთვის, ეს ყველაფერი ლამაზი ტრადიციაა, დღესასწაულის ნაწილია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ზომიერების შენარჩუნება, რათა დღესასწაული ვაქციოთ ნამდვილ დღესასწაულად და არა ორგანიზმისთვის მძიმე გამოცდად. ახალი წლისა და დღესასწაულების დღეები სიხარულთან და უხსუფრასთან არის დაკავშირებული, თუმცა ცხიმიანი საკვები, ტკბილეული ალკოჰოლი და დიდი რაოდენობით მიღებული საკვები ხშირად იწვევს სიმძიმეს კუჭში, გულძმარვას, შებერილობას და ნეგატიურად მოქმედებს არა მხოლოდ კუჭზე, არამედ ღვიძლსა და მთლიანად საჭმლის მონელებელ სისტემაზე. ჭარბი და მოცულობითი საკვების მიღება სერიოზულ დატვირთვას აყენებს კუჭს, ღვიძლსა და კუჭქვედა ჯირკვალს. ასე დროს შეიძლება განვითარდეს არა მხოლოდ დისკომფორტი, არამედ საკვებით გამოწვეული ტოქსიკოინფექციები, ნაღვლის ბუშტის ანთება და ცალკეულ შემთხვევებში პანკრეატიტიც კი. ამიტომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორ ავიცილოთ თავიდან ზედმეტი დატვირთვა ორგანიზმზე და როგორ მივაქციოთ სიმპტომებს ყურადღება დროულად, რათა საჭიროების შემთხვევაში ორგანიზმს სწორი და ფიზიოლოგიური დახმარება გაუწიოთ. ასეთ სიტუაციებში კარგად მუშაობს ბიორეგულაციური მიდგომა. ნუქს ვომიკა ჰომოკორდი ეხმარება ორგანიზმს გადაჭარბებული კვების დროს, როდესაც გვიწევს ზედმეტი საკვების ყავისა თუ ალკოჰოლის მიღება. ნუქს ვომიკა ჰომოკორდი ამცირებს გულძმარვას და სიმძიმის შეგრძნებას. ხელს უწყობს საჭმლის მონელების პროცესს, ეხმარება საჭმლის მონელებელი სისტემის დეზინტოქსიკაციური ფუნქციის გააქტიურებას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი გამოყენება საკვებისა და ალკოჰოლის ერთდროული მიღებისას. ნუქს ვომიკა ჰომოკორდის გამოყენება შესაძლებელია როგორც უხვი სუფრის წინ, ასევე მის შემდეგ. პრეპარატი ნუქს ვომიკა ჰომოკორდი არის წვეთების ფორმით, მიიღება 10 წვეთი დღეში 2-3ჯერ, როგორც პროფილაქტიკისათვის, ასევე მკურნალობისთვის. მწვავე სიმპტომების დროს შესაძლებელია 10 წვეთი ყოველ 15 წუთში 2 საათის განმავლობაში, ცოტაოდენ წყალთან. დღესასწაულებმა უნდა დაგვიტოვოს სასიამოვნო მოგონებები და არა სიმძიმე და ჯანმრთელობის პრობლემები. გისურვებ ჯანმრთელობას, მსუბუქ საჭმლის მონელებას და მშვიდ, ბედნიერ ახალ წელს.